ცხოვრება ნანგრევებსა და მგლების მოლოდინში სიღნაღის რაიონის სოფელ ანაგაში ცისნო თანდაშვილი წლებია გაუსაზლის პირობებში ცხოვრობს. ავარიულ სახლში ფანჯრების, კარებისა და იატაკის გარეშე. ხუთი წლის წინ სახურავის სიძველის გამთლიანად ჩამოინგრა 75 წლის მარტოხელა მოხუცის მთელი ქონება ერთი საწოლია. საარსებო წყარო კი 130 ლარი, რომელსაც პენსიისა და სოციალური შემწეობის სახით იღებს. თანდაშვილმა სახლის შეკეთების თხოვნით სიღნაღის გამგებელს არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგებლობაში თავს იმით იმართლებენ და აცხადებენ, რომ თანდაშვილს 100 ლარი დაეხმარნენ. აი როგორ ცხოვრობ შილო და აქ მძინამ აემ კრაუცი, ეს არის ჩემი საძინებელი ოთახი. 75 წლის ციცინო თანდაშვილი შვილის გარდაცვალების შემდეგ ამ ნანგრევებში მარტო ცხოვრობს. სახსართ სახურავია, კარც კარი და არც ფანჯრები. წვიმის დროს კი წყალი ოთახებში ჩამოდის და მოხუცის საწოლის ვლდება. აქ არც იატაკი, არც გაზი და არც ელექტროენერგია. ამბობს, რომ ღამით მისაზოში მგლებიც შემოდიან. სიძველისგან და სინესტისგან ჩამოშლილი კედლები კი ყოველდღიურად ინგრევა. არაფერი არ გამაჩნია. ამ დენი ხარი მარტო ყელა ცხოვრობ ჩემი დაუყმარი არავინ არ არის. ხამშიენ დამიძინია შვილო რა უკნა ვეღარ მიტყვია სიცხვილით ხორცი თვალი და დამინახია წლები მაძილი. ხომ ხედავთ როგორ ცხოვრობ ჩემ ცხოვრებას აზრია ოკვო. დახმარებისთვის ძალიან ბევრჯერ მარტო შემბირდებიან ჰო ბაბო ბაბო. თანდაშვილს მეზობლები არჩენენ მისი ერთადერთი ავადმყოფი შვილი კი სხვა სოფელში ცხოვრობს უკიდურეს გაჭირვებაში. ხშირად მოხუც საჭმელიც არ აქვს. საშინელი მდგომარეობა შვილო, ხო შეამოწმეთ ვინა ან რა ბინა არის ეგ? მაგ ბინაში ბოდიც საქონელს არავინ არ აცხოვრებს ახლა. ღამე აგ მესი ცხოვრობს რა ქვია იგეთ ადგილზე სადაც ტყეო ესაზღვრება ზევიდან. ტურები, მგლები ჩამოდიან ყმიან, ეს კი დგა და ტყულეთა ყვის. ვაიმე მიშველა. თანდაშვილმა ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართა, თუმცა ამ დრომდე მას არავინ დახმარებია. საწინააღმდეგოს ამბობენ სიღნაღის გამგეობაში. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი და ანაგის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული თანდაშვილის ბრალდებებს უარყოფენ. ცეცინო თანდაშვილს რაც შეიძლებოდა და რაც აჭირდებოდა ყველანაირი დახმარება გაკეთებული აქვს. ფულად დახმარებას მასალებიც მეცი და ყველაფრით ხელშეწყობილია. ესე იგი მაგას არაფერი საპრობლემო არ აქვს, რომ მაგარი პრობლემა ჰქონდეთ. გინდა ნახე და თვითონაც გეტყვით. ჩვენთან არაფერი არ დაკლებია. არ მინდა რა ამაზე სტრატეგიული გამარები და რა. მივეხმარებით რა, მივეხმარეთ და კიდე მივეხმარებით მაგას რა. ღიაცის ქვეშ დარჩენილი 75 წლის მოხუცი ხელისუფლების სახურავის შეკეთებისთვის დახმარებას კიდევ ერთხელ სთხოვს. ამბობს, რომ მალე აცივდება და აქ ცხოვრება კიდევ უფრო გაუსაძლისი გახდება.